სამხედრო ბაზები დარჩება, ანუ სიტყვები გვეთამაშება რა, სიტყვებში გვიგებს მის სიტყვები და გვეუბნება რომ ბაზა იქნება, ბაზა პრობლემა არ არის. კი, ბაზა იქნება, ოღონდ ეგ ბაზა ვერსად ვერ ისვრის და ვერ ივარჯიშებს იმ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ერთადერთი ადგილი სადაც იგი შესაძლებელი იყო არის ვაზიანი. რეალურად ქვეყანაში დაგვრჩება ერთი დიდი პოლიგონი, ანუ იმიტომ რომ ანაკლიის მიმდებარე ყულებთან, ყულებსა და ანაკლიას შორის ადრე მდებარეობდა ერთი პოლიგონი, რომელიც თავის დროზე, როცა ყულების ტერმინალი აშენდა და ანაკლიის პორტის მშენებლობა დაიწყო იმ პერიოდში, უბრალოდ იქვე აღარი ფუნქციონირებდა და გაუქმებულია ის პოლიგონი და ორი პოლიგონი გვაქვს ეგეთი მსხვილი, სადაც ახერხებს საბრძოლო ტექნიკა, ანუ მათ შორის ტანკები და ავიაცია მუშაობას. ერთი ეს არის ორფოლო, რომელიც აზერბაიჯანის საზღვართან არის და იქ ცალკე პრობლემებია, პლუს ამას იქ და ანუ იქაურის როლები ზიანდება რამდენიმე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ეგ ცალკე ამბავია და ვაზიანი. და აი ახლა ვამბობთ რომ ვაზიანი უნდა გავაუქმოთ, იმიტომ რომ იქ უნდა ავაშენოთ საერთაშორისო აეროპორტი, რომელმაც არ ვიცი რაღაცა 18 მილიონი მგზავრი უნდა მიიღოს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი დაუტვირთოთ ჯერ შესაბამისად და თუ იგი უკვე დატვირთულია, მაშინ მისი ინფრასტრუქტურის განვითარებაზე ვიფიქროთ. ვაზიანი სამხედრო აეროპორტის, ყოფილი სამხედრო აეროპორტის ტერიტორია დღეს მას არ იყენებენ, სხვა დანიშნულებით გამოყენება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. მათ შორის ყველაზე მთავარი ეს არის უსაფრთხოების ნაწილი, ამ წუთას ამ აეროპორტის ტერიტორია და მიმდებარე ტერიტორია გამოიყენება როგორც საწვნელი ცენტრი, მათ შორის იქ არის რაღაცა სროლები, ან პოლიგონის ფუნქციასაც ასრულებს ეს ტერიტორია. მესიჯია, სიგნალია ჩვენ დასავლელი პარტნიორებისთვის, იმიტომ რომ წლების განმავლობაში საქართველოსა და ნატოს შორის მიმდინარე ერთობლივ სწავლებებზე, ნატო საქართველოს ერთობლივ სწავლებაზე, მათ შორის ერთი, რასაც ტესტავდნენ ამერიკელები და ამას საჯაროდ ვხედავდით, ეს იყო სწორედ ვაზიანის სამხედრო პოლიგონის მიმდებარე ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკის სწრაფი გადმოსროლა იყო. ანუ როგორც კი დაიტვირთებოდა ბულგარეთის და რუმინეთის პორტებში ტექნიკა ნატოს წევრი სახელმწიფოების, ძირითადად ამერიკის შეერთებული შტატების, თუმცა ბრიტანული და გერმანული ტექნიკაც გვახსოვს ჩვენ ამ ტერიტორიაზე, ეს ტექნიკა გემებით მოდიოდა ფოთის პორტში და ფოთის პორტიდან სხვადასხვა მეთოდებით, მათ შორის სარკინიგზო ეშელონებითაც ჩადიოდა ვაზდიენში და ჩვენ ნახულობდით, როგორ მუშაობდა სისტემა დასავლური სამხედრო მხარდაჭერისა საქართველოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ ბევრი სწავლების სცენარი, რომელსაც ესე საჯარო დავრცელებდნენ ხოლმე, სწორედ მსგავსი ტიპის ოპერაციებს მოიცავდა რა. ამიტომ ვაზიანის აეროპორტის, ყოფილი აეროპორტის აღდგენა, ოღონდ ახლა უკვე სამოქალაქო აეროპორტად და ამ ტერიტორიაზე ამხელა ინფრასტრუქტურის გაშენება, რეალურად თბილისის ახლომახლო ფაქტიურად ვტოვებს აი ესეთი მნიშვნელოვანი უსაფრთხოების ელემენტის გარეშე, ისეთი მნიშვნელოვანი ელემენტის გარეშე, როგორიც არის სამხედრო აეროპორტი. ნატო საქართველოს სამხედრო სწავლების ჩატარების მთავარ ადგილს ვაუქმებთ. რუსეთისთვის ეს არის პირდაპირი გზავნილი, რომ ჩვენ არ ვაპირებთ, რომ გავაძლიეროთ ჩვენი თავდაცვის უნარინობა, ჩვენ არ ვფიქრობთ ნატოში ინტეგრაციაზე და რაც გვაქვს სამხედრო ობიექტები, მათ შორის ისეთი უნიკალური სამხედრო ობიექტი, როგორიც ამ წუთას ვაზიანის ყოფილი აეროპორტი და პოლიგონია, ხო არსებული, არ გჭირდება უბრალოდ ვაუქმებთ ამ ტერიტორიას და ეგ არის და ეგ რა. ეგ არის მესიჯი და გზავნილი რუსეთისთვის ამ წუთას, რასაც აგზავნის საქართველოს ხელისუფლება ჩემი შეფასებით.